მოგესალმებით ყველას ჩემს არხზე, იმედი მაქვს, რომ ყველანი ხართ ძალიან კარგად და გიბრუნდით ახალი ვლოგით და გაატარეთ რამოდენიმე დღე ჩვენთან ერთად ქალაქ ჰარცბურგში. ჰარცი არის ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქი გერმანიაში, რომელიც განთქმულია თავისი ტყით, ასევე გაშენებულია ქალაქი თვითონ მთაში და აქვს უზარმაზარი ტყე, ასევე რამოდენიმე ხის სახეობა, რომელიც მსოფლიოში მხოლოდ აქ იზრდება და რამოდენიმე ასწლეულს ითვლის. ზოგიერთი ხის წლოვანება დღემდე დაუდგენელია, ამიტომ დღემდე იკვლევენ ამ ტყეს, არის უზარმაზარი და ულამაზესი. ჩვენი სახლი იქნება ეს მომავალი 1 კვირის განმავლობაში, ჩამოვედით 3 ოჯახით, ჩვენ, ჩემი მაზლის ოჯახი და ჩემი მულის ოჯახი ვიცხოვრებთ ამ ულამაზეს სახლში. ჩვენ ბავშვებით ვართ ჩამოსულები და ვფიქრობ, რომ უკეთეს სახლს ვერ ავიღებდით, რადგან ბავშვები მთელი დღე ეზოში გვყავს გაყრილი. თან მთა მოჩანს, თან სუფთა ჰაერი, მოკლედ იდეალურია. ეს იყო ჩვენი ოთახი, მთელი ოჯახით ერთ ოთახში გვეძინავს მთელს ბატალიონს და ეს სიმართლე გითხრათ, თავიდან გვეგონა, რომ შიგ ობობები ცხოვრობდნენ ან რაღაც მსგავსი. კარგად ვაკვირდებოდით რამოდენიმე დღე და ბოლოს მივხვდით, რომ უბრალოდ სილამაზისთვის იყო გაკეთებული. დღემდე ვერ ხვდები რა არის და რისთვის არის ეს რაღაც უზარმაზარი ვითომ აკვარიუმი. ჩვენი აქ ჩამოსვლის ერთ-ერთი მიზანია, რომ დავიპყროთ ცნობილი ჰარცის ხიდი. ეს არის უზარმაზარი ხიდი, რომელიც არის გაშენებული ტყეში და იმ ხიდიდან მოჩანს ულამაზესი და უზარმაზარი ხეები. მოკლედ, მე სადაც მივდივარ, ყველგან სამზარეულო ჩემია. დილიდანვე მოვამზადებ პანკეიკები, რომ გვესაუზმა და შემდეგ უკვე გავემართეთ ჰარცის ცნობილ ხიდის დასაპყრობად. ულამაზესი ხედი აქვს, ვერ ვძღები ამ სილამაზის ყურებით. სიმართლე გითხრათ, კამერა საერთოდ ვერ გადმოსცემს ამ სილამაზეს და სიმართლე გითხრათ, ზოგ ადგილას ცოტა მოპარული კადრებიც მაქვს. სპეციალურად მოვიპარე, რომ ზემოდან მეჩვენებინა როგორ გამოიყურება, რადგან მე არ მაქვს დრონი და მართლა იქიდანაც არ ჩანს ეს სილამაზე. ხედავთ ამ უზარმაზარი ხის ფესვებს, ამოვედით უკვე დანიშნულების ადგილზე საბაგიროთი და ახლა მივემართებით თვითონ ხიდის დასაპყრობად. გზაში შეგვხვდა ეს ულამაზესი ხედი, მართლა კამერა ვერ გადმოსცემს ამ სილამაზეს და დიდი იმედი მაქვს, რომ ისიამოვნებთ ამ ვიდეოთი. ეს არის ასასვლელი ხიდამდე, უკვე საკმაოდ მაღლა ვდგავართ
ხიდის სიმაღლე 40 მეტრს აღემატება და ასე ნელ-ნელა ავდივართ. გზა და გზა გვხვდება მსგავსი რაღაცეები, სადაც არის რამოდენიმე ისტორია, როგორ შეიქმნა ეს ბუნება და ასე შემდეგ. ასევე გვიყვებიან სხვადასხვა ცხოველების და მწერების შესახებ, რომლებიც ამ ტყეში ბინადრობენ. მოკლედ ძალიან საინტერესო იყო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალზე ადიხარ, რომ არ შეეშინდეთ მგონია ხალხს, ამიტომ გააკეთეს მსგავსი რაღაცეები, რომ უფრო მხნედ ავიდნენ, მაგრამ მე მაინც მეშინოდა. ახლა ვუყურებ ამ კადრებს და არ ვიცი როგორ გავრისკე, ალბათ მეორედ აღარასოდეს, რადგან ძალიან საშიშია. ფეხები მიკანკალებდა ბოლოს, უკვე ბოლო სართულზე რო ავდიოდით და ძლივს ავედი. თავიდან გაბრიელი მე მყავდა და ეტლით მე ვაგორებდი, მეთქი ბავშვი ჩემთან იყოს, მაგრამ შემდეგ უკვე შიშმა რომ ამიტაცა, ბავშვიც აღარ მყავდა და ასე მარტო ვებაღა უჭერბოდი, რასაც ქვია ამ მოაჭირებს. თვითონ ხიდი არის გაკეთებული ხისგან, რადგან როგორც უკვე გითხარით, განთქმულია თავისი ხეებით და ხის განსხვავებული ჯიშებით, ამიტომ სპეციალურად გააკეთეს თავიანთი ტყის ხეებით ეს თვითონ ხიდი. აქ არიან ცხოველები, რომლებიც იმყოფებიან თვითონ ტყეში და არ ვიცი ჩანს თუ არა კადრიდან, მაგრამ ნაპრალებიდან ჩანს როგორი სიმაღლეა და არ ვიცი არც დაბლა ვიყურებოდი, არც მაღლა ვიყურებოდი. ხანდახან მივდიოდი და ეს არის უკვე ბოლო სართული. ბოლო სართულზე ასასვლელი არის მსგავსი და დაბლა ჩანს ეს სიმაღლე. მართლა არ ვიცი რა ძალამ შემაძლებინა, რომ აქ ავფოფხებულიყავი და ავსულიყავი, ალბათ იმიტომ, რომ ვიდეოს ვიღებდი. ვფიქრობ, რომ მხოლოდ ამის გამო გავრისკე და ამ სიმაღლეზე ავედი. ეს არ არის დასასრული, აქვე არის შუშის უფერული გასასვლელი ხიდი, სადაც დგახარ და დაბლა ყველაფერი ჩანს. იქაც გავიარე, არ ვიცი არ მახსოვს როგორ გავიარე. ალბათ თვალები დავხუჭე და ისე და შემდეგ მეორე მხარეს გადიხარ და ამ სიმაღლეზე კიდევ 1 კილომეტრი უნდა გაიარო, რომ მიხვიდე დანიშნულების ადგილზე. ხიდი ქანაობდა, მართლა ძალიან ქანაობდა. ნიცა როგორც მითხრა და ბავშვებმა დაამტკიცეს, რომ ხიდი თუ ქანაობს და ასეთი მსგავსი კონსტრუქცია თუ ქანაობს, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგად არის. თუ არ ქანაობს, ესე იგი გაფუჭებულია და ამიტომ მიდიოდნენ ასე თავისუფლად, არხეინად. მე სკოლაში არ მასწავლეს, რომ თუ ხიდი და მსგავსი კონსტრუქცია ქანაობს, ესე იგი ყველაფერი კარგად არის. ამიტომ ესე ფეხის კანკალით გავედი ბოლოში და ხელიც მიკანკალებდა, მართლა ტელეფონი რომ მეჭირა, ძალიან კი მინდოდა რომ ასე გადამეღო, აი რომ გადაიხედები რამხელა სიმაღლეა, უბრალოდ ვერ გავრისკე, რადგან ვიცოდი რომ ტელეფონი ხელიდან გამივარდებოდა. მოკლედ მივდივართ და ეს ხიდი ქანაობს, აი სერიოზულად ქანაობს ძალიან და სხვისი პატარა ბავშვები დარბოდნენ გიჟებივით და უარესად ქანაობდა. არ ვიცი როგორ მივედი ბოლომდე. აქაც გვხვდებოდა მსგავსი რაღაცეები, წასაკითხი, მოსასმენი სხვადასხვა და უფრო ამსუბუქებდა მე მგონი ამ ყველაფერს. ეს არის გადმოსახედი, არის უზარმაზარი ხეები, ყრია დაბლა. არ ვიცი რამხელა ხე უნდა იყოს, რომ ასე ჩანს 40 მეტრიდან და არის ულამაზესი.
ულამაზესი ბუნება. აქვე ჩანდნენ როგორ დარბოდნენ ირმები და გარეული კატები. უამრავი გარეული კატაა და ამ ქალაქის სიმბოლოა გარეული კატა და ეს არის კადრები, ჩემი მოყარული კადრები დრონიდან. აი ამ სიგრძეზე გავიარეთ 1 კილომეტრი, რომ გვენახა ეს ულამაზესი ტყე. ასევე გზას ართულებდა მსგავსი გადასალახი ხიდები, რომელიც მართლა ძალიან საშიში იყო და არ ვიცი კადრში როგორ ჩანს, მაგრამ სინამდვილეში მაღლიდან დაბლა ვერც ვიყურებოდი და ბოლომდე ვერ გავედი. მერჩივნა რომ ასე გვერდზე გამეარა და კიდევ კარგი რომ სპეციალურად ინვალიდებისთვის და ბავშვებისედლებისთვის იყო ცალკე გზა, რომ მათაც გაევლოთ უპრობლემოდ. ამიტომ მე ხან ასე გავდიოდი და სერგოს მიჰყავდა ბავშვი სხვა მხრიდან, ხან სერგო გადიოდა ამ რაღაც თავგადასავლებს და მე მიმყავდა ბავშვი სხვა გზიდან, მოკლედ ვცვლიდით ერთმანეთს. აქედან მართლა არ ჩანს სიმაღლე, მაგრამ სინამდვილეში ისე მეშინოდა განსაკუთრებით ამ ადგილებში, რომ რავი, ამ ადგილებში უფრო ჩანდა დაბლა როგორი სიღრმის იყო და როგორი მაღალი იყო თვითონ ხიდი, რადგან როგორც ხედავთ გახსნილია და უფრო ჩანს დაბლა მხარე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მეშინოდა ამ ხიდზე სიარულის და მართლა დიდი სტრესი იყო ჩემთვის, პირადად ეშმაკის ბორბალზეც კი ვერ ვჭდები, სიმაღლეზე პანიკა მეწყება და მართლა ვერ ხვდები მე-6 სართულზე როგორ ვცხოვრობდი რამდენი წელი, მაინც ეს ბუნება და ეს სილამაზე ისეთი ლამაზი იყო და ისეთი არ ვიცი შთამბეჭდავი პირადად ჩემთვის, რომ ყველაფერი გადავფარა და აი უკმაყოფილესი ჩამოვედი იქიდან. აქ მივდივართ, არ ვიცი ჩანს თუ არა, მაგრამ კიდევ ამხელა გზა გვაქვს გასავლელი და ბოლოს დავიღალე უკვე ამდენი გადაღებით და ნახევარზე მეტი აღარ გადამიღია. აქ იყო დაბლა კიდევ წყალი და წყალიც ულამაზესი იყო, ასევე ამ წყლიდან რაღაცას ტუმბავდნენ ბავშვები და ეს ქანდაკება ასევე ხისგან არის გაკეთებული და ეძღვნება ერთ-ერთ ქალბატონს, რომელიც ადრე ამ მთაში ცხოვრობდა და დაიკარგა უგზო-უკვლოდ. ამ მთიდან მსგავსად მოჰქონდათ ხეები და ხალხი ასე ცხოვრობდა ამ ხეების მოგროვებით. ეს ხიდი შეიქმნა 2015 წელს და 2015 წლიდან არსებობს. აქამდე უბრალოდ ტყე იყო. ბოლოს დაღლილებმა ჩამოვედით და მივერთვით ნაყინი, შემდეგ კიდევ დავათვალიერეთ დაბლა უკვე მსგავსი ლამაზი ქანდაკებები. ეს ყველაფერი არის გამოთლილი ხეებისგან და ამით აჩვენებდნენ, რომ აქვთ განსაკუთრებული ხე, განსაკუთრებული ხის ჯიშები, რითაც მსგავსი ულამაზესი ქანდაკებების გამოთვლა შეიძლება. ესეც ხისგან არის გაკეთებული, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს რკინისგან არის, სპეციალურად ხელით კი მოვკიდე, რადგან მართლა დარწმუნებული ვიყავი, რომ რკინისგან იყო გაკეთებული. საღამოს დაღლილებმა აქვე ვიბაღშმეთ და შემდეგ უკვე წავედით სახლში დასასვენებლად. ეს არის გოჩას ბურგერი, ეს არის ნიცას შეკვეთა და ჩემ შეკვეთას არ ვიცი რა დავარქვა, ბროკოლი ხორცით და წვნიანით. წესით ეს დაბრაწულა უნდა
ყოფილიყო. მოკლედ მე მიყვარს ახალი რაღაცების გასინჯვა, ამიტომ როგორც ყოველთვის რაღაც განსხვავებული შევუკვეთე. აქ დავასრულებ ჩემს ვიდეოს. უღრმეს მადლობას გიხდით, რომ უყურეთ ბოლომდე. დიდი იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ. მომავალ შეხვედრამდე.